ხალხის მიერ 3 წლის წინ არჩეულ ქუთაისის საკრებულოს უფლებამოსილება უწყდება. ქალაქის საკანონმდებლო ორგანოს წევრები, როგორც მართველი გუნდიდან, ისე ოპოზიციური სპექტრიდან გაწეულ სამუშაოს აფასებენ. 2014 წლის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების შემდეგ დაკომპლექტებულ ქუთაისის მეხუთე მოწვევის საკრებულოს უფლებამოსილება თვის ბოლოდან შეუწყდება. ქალაქის საკანონმდებლო ორგანოში ახლა გაწეულ სამუშაოს აფასებენ. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ნიკოლოს ლატარია ამბობს, რომ გუნდმა ეფექტური მუშაობა შეძლო. მიმაჩნია, რომ ჩვენი მოწვევის საკრებულოს მუშაობა იყო საკმაოდ ეფექტური. მიმუშავეთ გუნდურად. მოგეხსენებათ, ახლა ვარ ამავე დროს როგორც თანამდებობით საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, ასევე ვარ მაჟორიტარი საფიჩხის ოლქიდან. მიმაჩნია, რომ საფიჩხეაზე ძალიან ბევრი პრობლემა მოვაგვარეთ ამ პერიოდში. მოგეხსენებათ, საფიჩხეს შემოსასვლელი გზა წყალწითელიდან მოუწესრიგებელი იყო წლების მანძილზე და ეს პროექტი წარმატებით გაკეთდა. მოწესრიგდა შემოსასვლელი გზა თავის ვარსადენებით, ასევე გელათის ქუჩა, რომელიც მოწამეთისა და გელათის მიმართულებით წლების მანძილზე იყო მოუწესრიგებელი, გაკეთდა კაპიტალურად. ნიკოლოს ლატარია საუბრობს ქალაქის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების ურთიერთობაზეც. როგორც თავად აღნიშნავს, იყო შემთხვევები, როცა მერიის მიერ შემოთავაზებული საკითხები არ დამტკიცდა. საკრებულოს შენიშვნები ძირითადად სოციალურ პროგრამებს ეხებოდა. ეს იყო საკითხები, რომელზეც საერთოდაც უარი განვაცხადეთ. არაფერი კონფლიქტის გარეშე, აბსოლუტურად ისე გუნდურ რეჟიმში. მოგეხსენებათ ისიც, რომ ძალიან ბევრი სოციალური დაუცველი არის ჩვენ ქალაქში და ძირითადად გამოყოფთ იმას, რომ ასეთი მოქალაქეები ბევრი მოდიოდნენ ჩემთან, ჩემ კოლეგებთან და ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვიწევდა თხოვნა ქალაქის მერისთვის და აღმასრულებლისთვის, რომ დახმარებები გაგვეწიან ხალხისთვის და ვიტყოდი, რომ ნამდვილად გვერდით გვედგა ასეთ პრობლემების მოგვარებაში აღმასრულებელი ქალაქის მერი, თუმცა ალბათ უფრო მეტია საჭირო და არ ეყოფა ამას ჩვენი ბიუჯეტი. საკრებულო მერის საქმიანობის კონტროლის ფუნქცია დაკარგა, ასეთია ოპოზიციის ბრალდება. ესენი არ გამოირჩეოდნენ არანაირი ინიციატივით, მათ არ ქონდათ აღმასრულებელი ხელისუფლების მერის კრიტიკის უფლება, უფრო მეტიც საკრებულომ დათმო თავისი უფლებები და გადაცა პირდაპირ მერიას და მათ მხოლოდ ხელისაწევის გარდა არაფერი არ ევალებოდათ. ასე გაგრძელება არ შეიძლება. ქუთაის ჭირდება ქმედითი საკრებულო. საკრებულო, რომელიცაც ექნება ინიციატივები, რომელიც გააკონტროლებს აღმასრულებელს ხელისუფლებას და კრიტიკის შემთხვევაში ვალდებულიც კი იქნება უმრავლესობა მაკრიტიკოს თავისავე ხელისუფლება. როგორც ამბობენ წარსულზე, ან კარგი უნდა თქვან არაფერი, თუმცა მე დავარვა ამ ტრადიციას და ვიტყვი, რომ საკრებულომ თითითიცე არ დააკარა ამ 3 წელიწადის განმავლობაში იმისათვის, რომ დაეცვა ქუთაისის ინტერესები. საკრებულომ არაფერი ქნა, საერთოდ სიტყვა არ დაძრა იმასთან დაკავშირებით, რომ მართველი გუნდი აპირებდა ქუთაისის საპარლამენტო და ქალაქის სტატუსის გაუქმებას. ქართული ოცნების მართველი უმრავლესობა, რომელიც ამ წლის განმავლობაში მართავდა ქალაქს, სრული ესე ვთქვათ ინდეფერენტულობით გამოირჩეოდა. მართვალ გუნდთან ერთად ოპოზიციური პარტიების უმოქმედობაზე საუბრობენ თავისუფალ საქართველოსა და ლეიბორისტულ პარტიაში. ეს საკრებულო, რომელიც წარმოდგენილი იყო ქუთაისში, იყო უმოქმედო. ოპოზიციური პარტიები არ იყო გააქტიურებული თვარჩათვის რამოდენიმეს, არ იყო ქმედით უნარიანი, არ ყვიროდნენ ყველა იმ საკითხებზე, რაც საჭირო საკითხებია ქუთაისში, იყო გადასული პრემიების და დანამატების აღებას. საკრებულო იყო არაქმედით უნარიანი, ინიციატივა არ გამოუჩენია, რავითარი ახალი ინიციატივა. ერთადერთი რითაც დაგვამახსოვრა ამ საკრებულომ თავი, ეს იყო ტრანსპორტისა და ცხოვრების პირობების გაძვირებით და საერთოდ იმ ქალაქში, სადაც 68 მილიონია ქალაქის ბიუჯეტი და 14 მილიონი არის საკუთარი შემოსავალი, თვითმართველობაზე ლაპარაკი ალბათ შეუძლებელია ამით ყველაფერია ნათქვა. მეექვსე მოწვევის საკრებულოს მოსახლეობა 21 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე აირჩევს. რაც შეეხება ქალაქის აღმასრულებელ ხელისუფლებას, ქუთაისის პირველმა პირმა შოთა მურღულიამ მერიის საქმიანობა დღის ამბებთან საუბრისას შეაჯამა.
Kutaisis მოქმედი პირველი პირი ამბობს, რომ მისი თანამდებობაზე ყოფნისას გადაიჭრა ერთ-ერთი მთავარი მართვის პრობლემა და დაირღვა მერების ხშირი ცვლის ტრადიცია. შოთა მურღულია ქალაქის მის მიერვე დანიშნული მთავრობის 4-წლიან მუშაობას აფასებს. ძირითადად საუბრობს ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებლად დახარჯულ დროსა და საბიუჯეტო თანხებზე. ქალაქის შემოსასვლელები მოვაწესრიგეთ. ეს არის აღვადგინეთ ძველი შემოსასვლელი საბიჭყიდან. ფაქტიკულად შეუძლებელი იყო იქ გავლა და დაახლოებით 3 მილიონი შევიდება დამემსხოვე და გაგვიკეთა მოწესრიგდა და ქალაქის ძველი შემოსასვლელი აღდგა. ნიკიაზე ავტობანიდან ნიკიამდე დაახლოებით 17 მილიონიანი პროექტი ახორციელდა და უკვე ავტობანი შემოდის და ნიკია გახდა მთავარი შემოსასვლელი. ნაგავსახლეს შემილია შევეხედავ თქვა რომ 2014 წელს ძველ ნაგავსახელზე განხორციელდა სამუშაოები, რომელთაც ნიკიას მოსახლეობას მაგათაც პრობლემა აღარ ექნება. რომ მიყვეთ ზარეს 120 ქუჩა და რა თქმა უნდა ყველა ჩამოთვლას არ დავიწყებ. რა თქმა უნდა პრობლემებიცაა, პრობლემებსაც წავაწყდით, რაღაცები დროში შეიძლება გახანგრძლივდეს და მაგრამ თავარი არის რომ მუშაობა მიმდინარეობდა და მიმდინარეობს. ქვეყნის მეორე ქალაქის პირველი პირი საუბრობს ჯერ ისევ გადაუჭრა წყლის პრობლემასა და ბოლო პერიოდში აშენებულ რამდენიმე საბავშვო ბაღზე. თავარი მე მგონი რა შეძლეთ არის რომ რაღაც 10 წლეულების პრობლემა, შეიძლება საუკუნეების პრობლემა შევეჭიდეთ. ესა წყლის სისტემის რეაბილიტაცია, რომელიც ძალიან არამადლიანი საქმე არის სამუშაო პერიოდში, იმიტომ რომ ეს ხორციელდება იქ თუ მთლიანად ახალი წრედი არ შეიკლა, ძველი მილიდან მიეწოდება მოსახლეობას წყალი, ძველი მილი ხშირად ზიანდება. დაართული აუხსნა მოსახლეობას, რომ ეს ახალი მილის პრობლემა კი არა, არამედ ძველი მილის ასე შემდეგ. რა ბევრი რამის ჩამოთვლა შემიძლია, მაგრამ რაღაც დროში ალბათ ვერ ჩვენ. სამი ახალი საბავშვო ბაღი ავაშენეთ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ქუთაისში ბაღი არაშენებულა. პასუხობს ოპონენტების ბრალდებას, რომელიც შიდა საქალაქო ტრანსპორტის სფეროში არსებულ პრობლემებს უკავშირდება. ტრანსპორტ შევეხეთ და 18 ხაზი გავაუმჯობესეთ. დაახლოებით 4-5 წლით ახალგაზრდავდა ეს სატრანსპორტო საშუალებების წლოვანება. თუმცა ეს მთლიანად პრობლემის გადაჭრა არა, იმიტომ რომ ამ პრობლემის მოგვარებას ძალიან ბევრი მილიონი ჭირდება, რომელიც ჩვენ სამწუხაროდ არ ვქონდა ყველაფერს. დიდი პრობლემა არის ის გადაჭრაც უკვე თქვენ შემდეგ მოსულ ქუთაისის მერს მოუწევს ქალაქში, როგორ ფიქრობთ რა არის? ტრანსპორტის თემა იქნება ჩემი აზრით, იმიტომ რომ მომავალ მერს მოუწევს საკმაოდ დიდი დაფინანსების მოძიება იმისათვის, რომ ეს პრობლემა გადაჭრას. 21 ოქტომბერს გაირკვევა, ვინ შეცვლის შოთა მურღულიას ქუთაისის მერის თანამდებობაზე. ქუთაისის მერობისთვის კი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში 8 კანდიდატი იბრძვის.